და კიდევ ერთ საინტერესო სიახლეზე უნდა მოუთხრო ჩვენს ტელემაყურებელს, ავერს ერთ-ერთი მაღალტექნოლოგიური ფარმაცევტული კომპანია, რომელიც ამ მიმართულებით მუდმივად ვითარდება და სიახლეებს თავაზობს თავის ერთგულ მომხმარებელს. ავერსის ცინცაძის ფილიალში თქვენ უკვე დაგხვდებათ ფარმაცევტების დამხმარე რობოტი. გარდა ამისა, შესაძლებლობა გექნება წარმოდგენილ ფართო ასორტიმენტზე ხელსაყრელი შეთავაზებებითაც ისარგებლოთ. თუ რა სიახლეები ამჯერად საათია ქსელში, ამას საალმე კახეთელიძე გაკოცნობს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება. დილა მშვიდობის, საალმე. დილა მშვიდობის. გესალმება, საალმე. თუ რობოტი საინტერესო? არ ვიცი, აი გადაინაცვლა. დილა მშვიდობის საქართველო, მოგესალმებით. ის რომ დილა მშვიდობის, მეგობრებო, დილა მშვიდობის. ლაშა, შენ აღნიშნე, რომ ნამდვილად მაღალტექნოლოგიური ფარმაცევტული კომპანია ავერსიო და ამას მოწმობს. სწორედ აი ეს რობოტი, რომელსაც ახლა კადრში თქვენ ხედავთ. მისი საშუალებით არამხოლოდ მომსახურე პერსონას ეხმარება ეს რობოტი, არამედ მომხმარებლებს შეუზღუდავს დროს, უფრო კომფორტულს გახდის მათ მომსახურებას და თქვენც თავადაც ხედავთ, რომ რამდენიმე წამის განმავლობაში შეგიძლიათ რომ სასურველი პროდუქტი მიიღოთ. უფრო მეტი დეტალს სხვადასხვა სეზონურ შეთავაზებაზე და სწორედ ამ რობოტის შესახებ ახლა გვესაუბრება ლალი ბრეგვაძე, ავერსის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით, მივასალმებით თქვენს მაყურებელს ნამდვილად. ეს არის გერმანული წარმოების აპოსტორე, ეს არის ეს კომპანია, რომლის მიერ არის ეს რობოტი წარმოებული და ეს არის 38 წელია, რომელიც საავთიაქო ტექნიკას აწარმოებს და ეს არის ლიდერი, ასე ვთქვათ, მსოფლიოში ამ მიმართულებით და რატომ თუ რატომ გახდა საჭიროება იმისა, რომ ეს დაკეთება? ჩვენ მომხმარებელმა არაჩვეულებრივად იცის, რომ საავთიაქო ქსელში, ავერში არის სწრაფი გადახდის აპარატი, რომელიც სწრაფად, მარტივად და ურიგოდ შეიძენს მომხმარებელი დარბაზში არსებულ პროდუქტებს, რომელიც მინდა რომ აჩვენოთ. ჩვენ მომხმარებელმა არაჩვეულებრივად იცის, ასევე გვაქვს ბავშვთა კუთხე, რომელიც ჩვენმა ბავშვებმა ძალიან კარგად იციან და უყვართ აქ შემოსლა, იმიტომ რომ ისეთი ინტერაქციული თამაშებია ჩატვირთულის და კომფორტულად გრძნობენ ავერსის აპთიაქო ქსელში თავს და სწორედ ამიტომ განაპირობა ის, რომ ჩვენ მომხმარებლის კომფორტზე და მათ კომფორტზე ვართ ორიენტირებული და სწრაფად ზოგავს როგორც მომხმარებლის დროს, ასევე დამხმარეა, ასე ვთქვათ, ჩვენი ფარმაცევტის სწრაფად, ანუ აღარ უწევ მნიშვნელოვანი სამარაგოში შესვლა, იქ მოძებნა პროდუქტების, უცებ ძალიან მარტივად ერთი თითის დაკეკვით, ასე ვთქვათ, უკვე აქვს მომხმარებელს პროდუქტი ადგილზე. ეს უდიდესი კომფორტია და როგორც აღნიშნეთ, ნამდვილად ყველა ასაკის მომხმარებლისთვის გაქვთ დიდი კომფორტი შექმნილი. სეზონური პროდუქტებიც უნდა გაგვაცნოთ ახლა, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთ კვირაში დგება ზაფხული და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიზრუნოთ როგორც ჩვენი კანის, ასევე ჩვენი ძალიან ჯანმრთელობის შესახებ. რას გთავაზობთ ამასთან დაკავშირებით? ავერსი გთავაზობთ ჩვენი სხეულის ჯანმრთელ მოვლას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ საავთიაქო ქსელში არის ისეთი პროდუქტები რომ წარმოდგენილი, რომელიც ჯანმრთელად მოვლას გვთავაზობს და გვპირდება. ჩვენ გვაქვს პრემიუმ ბრენდები და სწორედ აი ამ 31 მაისის ჩათვლით გვთავაზობთ ჩვენ 50%-ამდე ფასდაკლებას აი ამ პრემიუმ ბრენდებზე და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ როგორც სახისა და სხეულის მოვლის მიმართულებით გვაქვს ძალიან კარგი შეთავაზებები, ასევე ბავშვთა პროდუქტებზე გვაქვს აქციები თვის განმავლობაში და ეს მინდა აღვნიშნო, რომ ადევნონ ჩვენ თვალი ჩვენ სოციალურ ქსელს, რომელსაც სულ სიახლეებს თავაზობთ, სულ არაჩვეულებრივ შეთავაზებებს, როგორც ბავშვთა კვების მიმართულებით, ასევე მოვლის ბრენდებზე, ასევე აქსესუარებზე, 30%-ამდე, 50%-ამდე, ასე რომ უნდა მობზადნენ და შეიძინონ ეს პროდუქტები. ასევე ზაფხულის მოსვლას განსაკუთრებულად ხვდება თქვენი საავთიაქო ქსელი. ასევე მნიშვნელოვანია მზისგან დაცვა ამ პერიოდში და ჩვენ თავაზობთ როგორც მზისგან დაცვას, იმიტომ რომ უსაფრთხო რუჯი დამეთანხმებით და თქვენმა მაყურებელმა არაჩვეულებრივად იცის, რომ უსაფრთხო რუჯი არ არსებობს და არის სწორად მოვლა კანის და ჩვენ როგორც დამცავებს თავაზობთ 4-ვე სხივისგან, ასევე თავაზობთ ავტორუჯებს, რომელიც მნიშვნელოვანია და მეც მათ შორის არაჩვეულებრივად და ძალიან მიყვარს სამწუხაროდ რუჯი და ძალიან კარგი, ძალიან ბევრს უყვარს რუჯი და მათთვის იქნება ეს საინტერესო ინფორმაცია. ზეცოუ და ეს პროდუქტი არის მართლა უნიკალური და როგორც კი შემოვიდა ჩვენ საავთიაქო ქსელში, ეს აიტაცა მომხმარებელმა, იმიტომ რომ ხარისხი არის უმაღლესი, არ ხდება კანის აჭრელება, რა თქმა უნდა დასუფთავებულ და გასკრებულ კანზე უნდა მოხდე მისი დატანა, სპეციალური ხელთათმანი არსებობს და აი არაჩვეულებრივი ბუნებრივი საოცარ
როგორც იძლევა ეს ზეცოს და ეს ჩვენმა მოყრობამა ძალიან კარგად იცის. სწორედ ის შედეგი იქნება მიღწეული, რაც ჩვენ ასე ძალიან გვსურს ხოლმე ყველას. და ყველას და მართლა ძალიან კარგი პროდუქტია და გარდა ამისა ჩვენ თავაზობთ კირინესი აჰავა, რომელიც ჩემთვის ყველაზე საყვარელი ბრენდია, მისტებს და დატენიანება ძალიან მნიშვნელოვანია ხო ამ დროს ჩვენი კანის როგორც შეება ჩვენი კანი ამ დროს და ძალიან მნიშვნელოვანია სწორად მოვლა. ასე რომ ჩვენ ავერსი ვთავაზობთ ძალიან ბევრ პროდუქტებს, როგორც სახის, სხეულის, ბავშვთა პროდუქტებს და ყველაზე მნიშვნელოვანი და კარგი მინდა გითხრათ, რომ ჩვენ იმის გარდა რომ 50%-ამდე ფასდაკლებას ვთავაზობთ ამ პრემიუმ ბრენდებზე, როგორც არის აჰავა, კირინესი, დეკლარი, დეიმელო, სამხრეთ კორეული ბრენდები, ასევე ვთავაზობთ. ეს ყველაფერი არ არის, გინდა გითხრათ, რომ კიდე შეგიძლიათ გაგონებივროთ. რა თქმა უნდა, და ეს ყველაფერი არ არის და ნებისმიერ შენაძენზე ჩვენ მომხარებელს ვთავაზობთ გათამაშებას და შეიძლება აღმოაჩინოს მომხარებელმა, რომ მოიგო ფილიპსის, აი ეს არაჩვეულებრივი ტექნიკა, როგორიც არის თმის უთო, თმის ფენი, საპარსი საშუალებები და ასე შემდეგ. ასე რომ ფილიპს ძალიან მრავლად აქვს არჩევანი ტექნიკის მიმართულებით. ასე რომ შეიძლება აღმოაჩინოს, რომ შეიძინა მომხარებელმა 50%-ამდე ფასდაკლებით ეს ჩვენი პროდუქტები და აღმოაჩინოს, რომ მოიგო ეს ფილიპსის პროდუქტი. ფასდაკლებული პროდუქციის შემთხვევაშიც ვერთობით ძალაში და გათამაშებაში. რა თქმა უნდა. აქვს თორემ მნიშვნელობა ბიუჯეტს. პრემიუმ არა, ბიუჯეტს არა, თავარი მოხდეს აი ამ ჩვენი პრემიუმ ბრენდების შეძენა. აქედან გამომდინარე უნდა მოხდეს რომელიც მრავლად გვაქვს წარმოდგენილი როგორც მზის დამცავების, სხეულის დამატენიანებელი პროდუქტები, ბავშვთა კვება, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია და ძალიან საჭირო პროდუქტია ბავშვთა კუთხეში. ხო, არაჩვეულებრივი პროდუქტები გვაქვს, აქსესუარები, ჩიპოლინო არ შემიძლია არ გამოვყო, იმიტომ რომ დედიკოებს ძალიან უყვართ ეს პროდუქტები, ასევე ჩვენ ბავშვთა კვება ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ აი აქ 2+2 აქცია, 2+1 აქცია, 1+50%-იანი, ასე რომ ყველანაირი შეთავაზებები გვაქვს ამ მიმართულებით. ჩვენ ვახცენეთ 31 მაისი. ეს ყველაფერი 31 მაისამდე გაგრძელდება თუ შემდგომში? არის 31 მაისამდე გაგრძელდება ეს ყველაფერი, ეს შეთავაზებები, ეს გათამაშება 50%-ამდე ფასდაკლება, ასე რომ უნდა იჩქარონ ჩემი აზრით და მართლაც არაჩვეულებრივი პროდუქტები დახვდება ჩვენს მომხარებელს ავერსის აფთიაქო ქსელში მთელი საქართველოს მასშტაბით, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საჭირო და საინტერესო ინფორმაციისთვის. მე მგონი არერთი ხელსაყრელი შეთავაზება მოისმინა ახლა ჩვენი ეთერის საშუალებით ჩვენმა მაყურებელმა. გისურვებთ რა თქმა უნდა ჯანმრთელობას და მე გემშვიდობებით ნახვამდის.